გაწევრიანების პერსპექტივა გადაწყდა 2008 წელს ბუქარესტში, როდესაც ნატო დაპირდა საქართველოს, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. ასე რომ ამჟამად ეხლა ლაპარაკი არის ვადებზე და არა იმაზე გახდება თუ არ გახდება და ამიტომ გითხარით, რომ ვადები. ხოლო როდის გახდება, ეს შეიძლება მოხდეს ძალიან მალე, ეს შეიძლება დროში გაიწელოს. ეს კომპლექსური პროცესია, ეს არ არის მარტო დამოკიდებული ჩვენს შიდა მუშაობაზე, ჩვენს რეფორმების წარმატებაზე. Am hrăit oalăperii. Ყველაფერი კარგად მიდის, მაგრამ ეს არ არის ერთადერთი განსაზღვრელი. Საბოლოო გადაწყვეტილებას იღებენ ნატოს წევრები, რომ ნატო არის კონსენსუსური ორგანიზაცია და ყველა 28 წევრმა უნდა მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება.